ხელისუფლების პასუხისგებლობა და ხელისუფლების მოწყობილი ხელისუფლების პასუხისგებლობა არის არიცით რა არის ხელისუფლების პასუხისგებლობა არის იცოდნენ როდესაც წარმოიდგინეთ ხა მაგალითად ნებისმიერი სოფლის გამგებელმა აი წამოდით ხა თქვენ წავიდეთ ეთერის არშოთან ხვდეთ დღეზე წავიდეთ მაგალითად ზესტაფონის რომელიმე სოფელში და ერთი მანქანით არა იმ სოფლელები გადავაადგილდეთ გამორიცხული არის რომ დაახლოებით 9 საათში ადგილობრივი პოლიციის მანქანამ არ დაიწყო სოფელში სიარული რა გინდა თუ შევა კითხონ ხო ხა რა თქმა უნდა მაგას გეუბნებით კიდევ ერთხელ ვიძახი როდესაც ხდება რაღაცა ტიპის შეკრებები იქ აუცილებლად მასშტაბინა გამონდინარე უნდა იყოს პოლიციაც მზად იმისთვის რომ შეიძლება მოხდეს რაღაც იმიტომ რომ ჯერ ეს ერთი არავინ ამ ქვეყანაში ამ ფონს არ აკრობს ასე ვთქვათ რა უბედურება არის იმაში რომ მთელი 4 წელი ეს ფონი რომ დაძაბულობა იყოს ორ პარტიას შორის მიმდინარეობს და ჩემთვის მაგალითად ადამიანებს ხო დღეს რომ იმაში გადაუწყვეტა 60%-ში ვარ წარმოგგინა რა მაქვს ის მიცე ხმა ხო ანუ რეალობა არის ის რომ ეს ორი პარტია დღემდე რო ცოცხლობს ამ ერთმანეთის ზიზღი და შურის ძიების სურვილი და ასე შემდეგ ეს ფონი უნდა ჩააქრონ მაშინ აღარ მოხდება კორცხელი შეიძლება ეს თქვა რაღაც კაპიტალიზმი და მაპროვოცირებელია და პროვოკაცია არ არის საბაბი გამართლების საბაბი არ არის გამართლების მე სხვაგან მოკლე კაბა შეიძლება იყოს მაპროვოცირებელი ხმალმარო ცემოს ცოლი მაგრამ ქმარის გამართლება შეიძლება ამაში არ მომართლებები პირიქით ვამბობ რა აბსოლუტურად პასუხისგებლობა მაგისრება კიდე მე თუმცირე რეპლიკის სახით გსურთ კაბატონო ირმა და შემდეგ ჩართვაზე გადავა აი გადავიდეთ ჩართვაზე მე ხომ ექნება დრო კიდე რაღაცა შეიძლება ჩვენ ისა დაუბრუნდები სტუდიაში ბატონ დავით თქვენ დაასრულეთ იმიტომ რომ დისკუსია წავიდა და კი ბატონო, კარგით. ჩვენ გადავდივართ ჩართვაზე. თათა ვარდანაშვილი უნდა ჩაგვერთოს რომელიც უკვე მზად არის მე როგორც ვიცი. თათა მოგესალმებით კიდევ ერთხელ წარვადგენ. თათა ვარდანაშვილი მაჟორიტარ დეპუტატობის კანდიდატი ისნის მე-10 საარჩევნო ოლქში პროგრესულ დემოკრატიული მოძრაობიდან. მოგესალმებით. მადლობა პირველ რიგში იმისთვის რომ გადაცემაში მონაწილეობთ. თათა ჩვენ აქ საარჩევნო გარემოს ვაფასებ და ბოლოდროინდელ მოვლენებზე ვსაუბროთ, მაგრამ სანამ ამ საკითხზე თქვენს მოსაზრებას მოვისმენ, ლოგიკურად მიჩნდება პირველი შეკითხვა, რატომ გადაწყვიტეთ პოლიტიკაში წასვლა, როდის იყო ეს შეთავაზება და საერთოდ რა მოგცათ ამ ყველაფრის საფუძველი და რატომ მიიღეთ ეს გადაწყვეტილება? პირველი და მთავარი საფუძველი, რომაც ეს ნაბიჯი გადამადგმევინა და მე ვთქვი, რომ მივდივარ პოლიტიკაში, იყო წინა ხელისუფლების მიერ გამოთქმული დაპირება წინა საარჩევნო, რომ ისინი აღადგენდნენ სამართლიანობას. ჩემთვის სამართლიანობის ანუ არ აღდგა სამართლიანობა ამის. სამართლიანობის აღდგენა იწყება არა თათა ვარდანაშვილის საქმის გამოძიებით და მის ირგვლივ არსებული სამეწარმეო საქმიანობის კვლევით, არამედ იმ გარემოს აღდგენით, რომელიც იყო მოსწავლე ახალგაზრდობისთვის შექმნილი, ჩამოყალიბებული და ამ ყველაფრის გვირგვინი იყო, რომ ჩვენი სახელმწიფო საგანმანათლებლო ცენტრი დაიხურა ამ ხელისუფლების პირობებში. ანუ მე დამსაჯეს იმის გამო, რომ ნაციონალური მოძრაობა, როდესაც იყო ქვეყნის მართველი ძალა, ამ ხელისუფლების პირობებში ჩამოვაყალიბე საწარმო, სადაც ასევე ჩამოვაყალიბე ჩემი სახელმწიფო საგანმანათლებლო ცენტრი და მე ვარ ახლა დაშჯილი იმის გამო, რომ პრეზიდენტმა სააკაშვილმა განკარგულება დაწერა იმის თაობაზე, რომ გადმოეცათ ჭაობი, რომელიც აღვადგინე და მე თვითონვე ჩამომართვა და რა გააკეთეს ამაზე, ანუ საბუთებს არავინ არ კითხულობს. ასევე დაშჯილი ვარ იმის გამო, რომ გერმანიაში შევიძინე საგანმანათლებლო პროგრამები 2000 პირველ წელს ჩაუყარი ამ სასწავლებელ საფუძველი და როგორც იქნა დავასრულე 2007 წელს და ეხა ხელისუფლებამ გადაწყვიტა, რომ თათა არის ცუდი გოგო და მოდი ეს რა კარგი ყოფილა ეკონომიკის სამინისტროში წავიკითხოთ ეს პროექტი და ვისაუბროთ იმაზე, რომ ჩვენ გერმანული მოდელით ვიწყებთ ქვეყანაში ახალ ცხოვრებას. არიწებენ ესენი ახალ ცხოვრებას გერმანული მეთოდით, არამედ გადმოწერეს, რაც მე დავწერე. ერთმა ხელისუფლებამ მიიჩემა ფაბრიკა და თქვეს, რომ თვითონ კერავენ ქართული ჯარისთვის 60 ჩემ ყოფილ უფროს ბრწყინვალების ორდენით აჯილდოვებენ, ამე კარაში მალავენ, რომ საზოგადოებამ არ ნახოს ჩემი ნაკეთების საქმე და ესენი სასწავლებელს მიხურავენ იმ მოტივაციით, რომ მომავალში თვითონ გახსნიან ახალ სასწავლებელს და რადგან სახელისუფლო ბერკეტი ხელში უჭირავთ, გადმოწერენ ჩვენ შრომას. ოფიციალური მოტივი რა იყო? თათა და სამართლებრივი იყო ჩემი ოფიციალური მოტივი, ეს არის პროტესტი და ჩემი მცდელობა რაღაცნაირად ისნის რაიონის მოსახლეობას დაუბრუნო ის იერსახე, რომელიც თავის დროს ქონდა და უდგევარ მაჟორიტარად
ვისაც ვერ გადაუწყვეტია არჩევანი, შეაჩეროს. ბატონანი კამთქვა არ გადაიწყვეტა. ნომერ 2-ზე. ისნის რაიონის მოსახლეობას მოუწოდებ, იმიტომ რომ ჩემი ერთადერთი საარჩევნო დაპირებაა. პარლამენტში ჩემი მოხვედრის თანავე დავიწყებ ბრძოლას იმისთვის, რომ საგანმანათლებლო სექტორში დადგეს რეფორმა, სკოლებში აღდგეს შრომის გაკვეთილები და ბავშვებმა ამ რაიონის მოსახლეობაში ჩვეულებრივად შრომის გაკვეთილების ნაცვლად მიიღონ რაიმე სპეციალობის ფართო სპექტრის განათლება, ასევე საგანმანათლებლო სკოლის ატესტატთან ერთად მიიღონ პროფესიის დამადასტურებელი დიპლომი, რომ ცხოვრების გაგრძელება შეძლონ თავიანთი პროფესიით. მე ვფიქრობ, რომ თუ ქვეყანაში არ გვეყოლა დარგის სპეციალისტები, არ გვეყოლა ჩვეულებრივად ვიწრო სპეციალისტები, ამ ქვეყანაში ვერც ახალი საწარმოები ვერ გაიხსნება და ტყუილია იმაზე საუბარი, რომ ეკონომიკაში შეიძლება რაღაც ცვლილება მოხდეს. კარგი, მე როგორც მეხუთი ძალიან აქტიურად ვარ ამ პროცესში. ჩართული, ამიტომ საინტერესო იქნება თქვენი შეფასება, რადგან ჩვენ აქ სტუდიაში საარჩევნო გარემოზე ვსაუბრობდით. თქვენ რა შეფასებას გააკეთებთ? არის თუ არა 7 საარჩევნო გარემო, როგორც ამას მართველი გუნდის წარმომადგენლები ამბობენ? მეტნაკლებად 7 საარჩევნო გარემოა, იმიტომ რომ იმ ოლქში, სადაც მე კენს ვიყრი, და სხვათა შორის სულ 10 დღეა, რაც მაჟორიტარობის მოწმობა მივიღე. 10 დღის განმავლობაში მიხდება ესე აქტიურად ფეხით გადავადგილდები და მე თვითონ ხვდები მოსახლეობას, მე თვითონ საუბრობ ჩემ საარჩევნო პროგრამაზე და ადამიანები თვითონ თბილად ხვდებიან და მისმენენ, მაგრამ უცებ ჩაერთვება მოტივირებული რომელიმე აგიტატორი და იწყება იქ ხელჩართული ბრძოლა, რასაც ვცდილობ, რომ როგორღაც გამოვეცალო და ადამიანებს აუხსნა. რა ეს გულისხმობთ რა? არა თათავარდანაშვილის ახირება პოლიტიკაში მოსვლა, არამედ ამ უბანში მცხოვრები მოსწავლე ახალგაზრდობის მომავალია, რადგან თავიანთი სპეციალობით უნდა იცხოვრონ მომავალში და ირჩინონ თავი თავიანთი მარჯვენა და მარცხენა ხელით. არ უნდა იყვნენ დამოკიდებულები არც კერძო სექტორზე, რომელიც სამუშაო ადგილებს შექმნის, არც ხელისუფლებაზე, რომელიც ფაბრიკა ქარხნებს გახსნის. ისინი უნდა შეეცადონ თავისი უნარების მიხედვით შეიძინონ სპეციალობა და თავისი ხელებით დაიწყონ თავისი რჩენა. არ უნდა იყვნენ დამოკიდებულები არავის. კი ბატონო, კიდევ მინდა ერთი შეკითხვა დაგისვათ. თქვენ მეტნაკლებად 7 გარემოა ეს ფრაზა. აღნიშნეთ, ჩვენ აქ სტუდიაში სხვადასხვა ფაქტი გავიხსენეთ ბოლო დროს მომხდარი და ერთ-ერთი აქტუალური საკითხი ეს იყო გივი თარგამაძის ავტომანქანის აფეთქება. თქვენ რა შეფასებას გააკეთებთ ამასთან დაკავშირებით? ძალიან ბევრი ვერსია იყო, მე მესმის რომ გამოძიების დასრულებამდე რა თქმა უნდა კონკრეტულ დასკვნებს და ვერ გააკეთებთ ვერც თქვენ და ვერც ჩვენი სტუდიის სტუმრები, მაგრამ საინტერესო იქნება თქვენი შეფასება მოვისმინოთ ამასთან დაკავშირებით. მე ვფიქრობ, რომ ეს იყო აქცენტის გადატანა არასწორი მიმართულებით. ანუ საარჩევნო გარემოში არის წყვეტა, ადამიანები ფიქრობენ ერთზე, საუბრობენ მეორეზე, აკეთებენ მესამეს და უცებ ეს არის აფეთქება, რომელმაც მიქცია საზოგადოების ყურადღება. ვინ გადაიტანა აქცენტი თათა, როგორ ფიქრობთ? ანუ ვისი მხრიდან არის? ვინც ამის აფეთქება დაგეგმა, ეხა მე ვერ გეტყვით რა.